გამარჯობა ნინი, ჩემი ხმა თუ გესმით, ხარვეზი გქონდა, ვერაფრით ვერ გავააქტიურეთ ზუმი. გამარჯობა, დიახ, ისმის თქვენი ხმა. დიახ, აი 2 წუთის დავალოთ და შეგვიძლია დავიწყოთ. კარგით, მაქამდე აი გაზიარების უფლება რომ მომცეთ. დიახ, და მე მგონი ჯობია ჰოსტის თქვენ გაგხადოთ, რამე ხარვეს რო არ ქონდეს ადგილი მერეც. კარგით. მოგესალმებით. გამარჯობათ. ჰოსტი ხართ ნინი და გაზიარების ფუნქცია წესით უკვე ჩართული უნდა იყოს. მე მგონი შეგვიძლია დავიწყოთ. გამარჯობათ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. პირველ რიგში მინდა გაგეცნოთ, მე ვარ ნინო ბოკუჩავა, ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფსიქოლოგიის ფაკულტეტის მეორე კურსის სტუდენტი. როგორც მოგეხსენებათ, დღევანდელი ჩვენი განსახილველი თემაა ბიჰევიორიზმი. სანამ უშუალოდ დავიწყებთ ლექციას, მინდა წინასწარკითხოთ, თუ რამეს ვერ გაიგებთ ან რამე კითხვა გექნებათ, შეგიძლიათ მითხრათ მაშინათვე ან მოინიშნოთ და ლექციის ბოლოს განვიხილოთ, თქვენ როგორც მოგესურვებათ. დღეს განვიხილავთ რამდენიმე საკითხს. პირველი ეს არის ფსიქოლოგიის მიმდინარეობები, განმარტავთ ბიჰევიორიზმს. ვისაუბრებთ ბიჰევიორიზმის სხვადასხვა ძირითად თეორიაზე, როგორიც არის კლასიკური განპირობებულობა, ოპერანტული განპირობებულობა და დაკვირვებით დასწავლა. ფსიქოლოგიის სულ 7 ძირითადი მიმდინარეობა არსებობს, როგორებიცაა ბიოლოგიური, ფსიქოდინამიკური, ბიჰევიორისტული, ჰუმანისტური, კოგნიტური, განვითარების და ფსიქოკულტურული. სწორედ აქედან არის ერთ-ერთი ბიჰევიორისტული მიმდინარეობა, რომელზეც დღეს ჩვენ ვისაუბრებთ. ალბათ ხშირად შეგიმჩნევიათ, რომ შვილები მშობლების მსგავსად იქცევიან, რომ ადამიანებს სხვადასხვა ფობია აქვთ და ხშირად ადამიანები მუდმივი მოგების სურვილით ეჯაჭვებიან ტოტალიზატორს. სწორედ ამ და სხვა მსგავს კითხვებზე პასუხის გაცემას ცდილობს ბიჰევიორიზმი. ახლა მინდა განმარტოთ უშუალოდ რას გულისხმობს ბიჰევიორიზმი. როგორც თქვით, ეს არის ფსიქოლოგიის მიმდინარეობა, რომელიც შეისწავლის დასწავლასა და ქცევას. დასწავლას ჩვენ მოგვიანებით განვიხილავთ უფრო დეტალურად, თუ რას ნიშნავს. ახლა კი მინდა ტერმინზე გავამახვილო უფრო მეტი ყურადღება. ეს სიტყვა მოდის ინგლისური სიტყვიდან ქცევა და ითარგმნება სიტყვასიტყვით როგორც ქცევათ მეცნიერება. ეს დარგი დაფუძნდა ამერიკაში ამერიკელი ფსიქოლოგი ჯონ ვოტსონის მიერ, რის გამოც მას ხშირად ბიჰევიორიზმის მამასაც უწოდებენ. მნიშვნელოვანია განვასხვაოთ, თუ რითი განსხვავდება ბიჰევიორიზმის სხვა ფსიქოლოგიის მიმდინარეობებისგან და ამისთვის ჩვენ აუცილებლად უნდა გავიგოთ ბიჰევიორიზმის ძირითადი იდეა. ბიჰევიორიზმებს მიაჩნიათ, რომ ფსიქოლოგიის შესწავლის საგანი უნდა იყოს მხოლოდ ობიექტურად დაკვირვებადი გაზომვადი საზომი და სწორედ ასეთ საზომად მათ მიაჩნიათ ქცევა. თუმცა ამას, რა თქმა უნდა, თავისი მიზეზები აქვს, რომელზეც ახლა ვისაუბრებთ. ჯონ ვოტსონს მიაჩნია, რომ ადამიანი მოქმედებს კოგნიტური პროცესებით, იგივე შემეცნებითი პროცესებით, როგორაც არის მეხსიერება, აღქმა, აზროვნება და ასე შემდეგ, თუმცა მას მიაჩნია, რომ ამ თითოეულზე დაკვირვება შეუძლებელია. სწორედ ამიტომ ბიჰევიორისტები გონებას ადარებენ შავ ყუთს, იყენებენ ასეთ მეტაფორას, და რადგან გონებაზე და მის პროცესებზე დაკვირვება შეუძლებელია, სწორედ ქცევა არის ის ობიექტური საზომი, რომელიც ფსიქოლოგიამ უნდა შეისწავლოს. ბიჰევიორისტებმა, კერძოდ კი ჯონ ვოტსონმა, შეიმუშავა ფორმულა, რომელთაც შეეცდებოდა აეხსნა ადამიანისა და ცხოველების ქცევა. ეს ფორმულა არის საკმაოდ მარტივი, სტიმული რეაქცია, ანუ გარემოდან ჩვენ ვიღებთ სტიმულებს და ამის შემდეგ ჩვენ ვრეაგირებთ ამ გარემო სტიმულებზე, ანუ ჩვენ გვაქვს რეაქცია, იგივე ქცევა. როგორც თქვით, ბიჰევიორიზმი შეისწავლის დასწავლას, ახლა კი განმარტოთ უშუალოდ რას გულისხმობს დასწავლა.
დასწავლა არის პროცესი, რომლის შედეგადაც ვიღებთ შედარებით სტაბილურ მუდმივ ცვლილებას ქცევაში ან ქცევის პოტენციალში. და რაც მნიშვნელოვანია, დასწავლის პროცესი აუცილებლად ეფუძნება გამოცდილებას. როგორც ხედავთ, დასწავლის განმარტებისას მნიშვნელოვანია განვარდოთ სამი ძირითადი კომპონენტი. პირველი ეს არის ცვლილება ქცევაში ან ქცევის პოტენციალში. ის, რომ რაღაც დავისწავლე, აუცილებლად ჩანს ჩემს ქცევაში. თუმცა შესაძლებელია, რომ დასწავლილს ჰქონდეს პოტენციალი იმისა, რომ გამოვლინდეს ქცევაში. ამის მაგალითად შეგვიძლია განვიხილოთ განწყობა, დამოკიდებულება, რომელსაც აქვს პოტენციალი, რომ გარდაიქმნას ქცევად. მაგალითად წარმოიდგინეთ, რომ თქვენ გიყვართ სათავგადასავლო წიგნები და თქვენი მეგობარი გთავაზობთ, აირჩიოთ, რომელი წიგნი გსურთ, სათავგადასავლო, დეტექტიური ჟანრის თუ სხვა. რადგანაც თქვენ უკვე ჩამოყალიბებული გაქვთ ეს წინასწარი განწყობა, დიდი ალბათობა, რომ ეს პოტენციალში გამოვლინდეს და შესაბამისად ქცევა ჩამოყალიბდეს. მაშასადამე თქვენ აირჩევთ სათავგადასავლო ჟანრის წიგნს. მეორე კომპონენტი, რომელიც დასწავლის განმარტების დროს ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის, რომ დასწავლილი აუცილებლად უნდა იყოს შედარებითი მუდმივი ცვლილება. ამ ეს მუდმივი შეიძლება განვასხვაოთ როგორც სტაბილური ცვლილება, ასევე მუდმივი ცვლილება. და მათ შორის რა განსხვავებაა, ახლა ვისაუბრებთ. სტაბილურ ცვლილებასთან გვაქვს საქმე, მაგალითად როგორიც არის ცეკვა, პიანინოზე დაკვრა და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში ადამიანი ერთხელ დაისწავლის, თუმცა გარკვეული დროის შემდეგ თუ თავს დაანებებს ამ სფეროს, მას ეს დაავიწყდება. რამდენიმე წლის შემდეგ თუ ის კვლავ დაუბრუნდება ამ სფეროს, ის შედარებით უფრო მარტივად დაისწავლის ამ ყველაფერს, ვიდრე ეს პირველჯერზე მოახერხა. თუმცა მუდმივი დასწავლა, ეს არის მაგალითად ცურვა, ასევე ველოსიპედის ტარება, ამ შემთხვევაში კი ადამიანი თუ ერთხელ დაისწავლის ამ აქტივობას, მომავალში მუდმივად აღარ სჭირდება ამის ხელახლა დასწავლა, მუდმივად შეძლებს ამის განხორციელებას. მაგალითად თუ მას რამდენიმე წელი არ შეუსრულებია ეს აქტივობა, მაგრამ ერთხელ მეგობრებთან ერთად მოხვდება აუზზე, ის თავიდან ხელახლა არ იწყებს ცურვის სწავლას. ამ შემთხვევაში პირდაპირ ავტომატურად ახორციელებს ამ აქტივობას. და მესამე კომპონენტი, რომელზეც უნდა ვისაუბროთ დასწავლის ფარგლებში, ეს არის გამოცდილებაზე დაფუძნებული პროცესი. ზოგადად ბიჰევიორისტებს მიაჩნიათ, რომ ბავშვი თანდაყოლილი მარტივი რეაქციების შეზღუდული რაოდენობით იბადება და ცხოვრებაში ყველაფერს გამოცდილება განაგებს. ისინი ეხმიანებიან ცნობილი ინგლისელი ფილოსოფოსის ჯონ ლოკის მოსაზრებას, რომ ბავშვი იბადება როგორც სუფთა დაფა. ტაბულა რასა, როგორც ის ამას უწოდებს. და სწორედ ცხოვრება აწერს მას წარწერებს. ზუსტად ასეთვიან ბიჰევიორისტებიც, რომ გამოცდილება არის უმთავრესი კომპონენტი დასწავლისას და იმდენად დიდი მნიშვნელობა არ აქვს ბიოლოგიურ თანდაყოლილ რეაქციებს. როდესაც საუბრობ დასწავლაზე, მნიშვნელოვანია განვიხილოთ დასწავლის ძირითადი თეორიები, როგორიც არის მაგალითად ივანე პავლოვის კლასიკური განპირობებულობა, სკინერის ოპერანტული განპირობებულობა და ბანდურას დაკვირვებით დასწავლა. ჩვენ დღეს თითოეულ მათგანზე ვისაუბრებთ და ეს არის ზუსტად ის თეორიები, რომელზეც პრაქტიკულად დგას მთლიანად ბიჰევიორიზმი. პირველი, როგორც თქვით, ეს არის კლასიკური განპირობებულობა. ეს არის დასწავლის ერთ-ერთი ძირითადი ფორმა. აი, მე მგონი ვიღაც ხელს იწერს, თუ რამე კითხვა გაქვთ, შეგიძლიათ დამისვათ. კარგით, გავაგრძელოთ მაშინ. დასწავლის ერთ-ერთი ძირითადი ფორმა არის კლასიკური განპირობებულობა და ამ დროს ასოციაცია მყარდება ორ სტიმულს შორის. ეს არის პირველი სტიმული და მეორე სტიმული. კლასიკურ განპირობებულობას აინტერესებს, თუ რა უსწრებს უშუალოდ ქცევას წინ, და სწორედ რაც უსწრებს ქცევას წინ, ის განსაზღვრავს მისი გამოვლენის ალბათობას. იმისთვის, რომ კლასიკური განპირობებულობის ეს განმარტება უკეთესად გავიგოთ, მინდა მაგალითი საფუძველზე გავნახილოთ. თქვენ როგორც იცით, ბავშვს თანდაყოლილად არ ეშინია კარის ჭრიალის ხმა. თუმცა თუ ფილმში მან ხშირად ნახა, რომ კარის ჭრიალის ხმა ეს სტიმული და ასოციაციურად დაუკავშირდა და რამდენჯერმე თან ერთდროულად გამოვლინდა საშიშ გამოსახულებასთან ერთად, ამ შემთხვევაში ბავშვს განუვითარდება კარის ჭრიალის ხმისადმი შიში. და როდესაც შეიძლება მარტო იყოს სახლში და გაიგებს ამ კარის ჭრიალის ხმას, ის ოდესღაც ნეიტრალური სტიმული, რომელიც თავისთავად მასში შიშის რეაქციას არ აღძრავდა, იმის გამო, რომ დაწყვილდა მისთვის საშიშ სტიმულთან, როგორიც არის საშიში გამოსახულება, უკვე ეს ნეიტრალური სტიმულიც იწვევს მასში შიშის რეაქციას.
როგორც მოგეხსენებათ, ადამიანები და ცხოველები ბიოლოგიური მოთხოვნილებებით იბადებიან და ეს შეიძლება იყოს უპირობო რეაქციები, ეგრეთ წოდებული რეფლექსები. მაგალითად, როგორიც არის ნერწყვის გამოყოფა. დიახ, დიახ. შიშზე მინდა კითხოთ, თქვენ აღნიშნეთ, რომ შიში თანდაყოლილი არ არის, მაგრამ ჩემი ძალიან პატა ჩემ შვილს ძალიან პატარა ასაკში შვილობის პერიოდში ყველაფრის ხმისა ეშინა და გარეხმებს გულისხმობ. მამის დაყივლება ძაღლისყეფა და ასე შემდეგ. და ეს რასთან ასოცირდება? მაშინ მას გათვითცნობიერებული არ ხუნდა და ვერცხლად მეტყოდით, რომ ეს ვაიმე საშიშია. დიახ, მე მგონია, რომ შიში უფრო თანდაყოლილი თვისებაა, რომელიც ადამიანს დაზდევს თან. აი, ბიჰევიორიზმთან შეგუების შიშით იბადება და ეს შიში ბუნებრივია, მე ასე მგონია. დიახ, არსებობს გარკვეული შიში და ფობია, რომელიც არის თანდაყოლილი, მაგალითად ის, რომ ჩვენ გვეშინოდეს ლომის, ვეფხვის, ეს რა თქმა უნდა ნორმალური რეაქცია ადამიანისა, თუ არ შეეშინდება პირიქით, ეს იქნება ანომალურ ფარგლებში. მაგრამ ბიჰევიორისტები საუბრობენ ისეთ შიშსა და ფობიაზე, რომელიც ჩვეულებრივ არ უნდა იწოდეს ჩვენში შიშის რეაქციას და ეს შიში გამოწვეულია სწორედ ოდესღაც ნეიტრალური სტიმული, მაგალითად როგორიც იყო კარისჭრიალის ხმა, ეს რომ ჩვენთვის თანდაყოლილი შიშის რეაქცია არ არის, ეს ნეიტრალური სტიმული დაუკავშირდა საშიშ გამოსახულებას, რომელიც ჩვენთვის თანდაყოლილად მომდინარეობს და ისედაც გვაშინებს. და მას შემდეგ, რაც ეს ასოციაციური კავშირი დამყარდა, სწორედ ამის შემდგომ უკვე ბავშვს შეიძლება კარისჭრიალის ხმის შეშინდეს და ეს შეიძლება ეს შიში განზოგადდეს კიდევაც, მაგალითად კარისჭრიალის ხმასთან ერთად სიბნელის შეშინდეს და ასე შემდეგ. თუ შეიძლება მეც მაქვს კითხვა? დიახ, გესმენთ. ან მაგალითად ხო ეშინიათ ბავშვებს ჭექაქუხილის და მაინტერესებს, შეიძლება თუ არა ჭექაქუხილის შიში ჩაითვალოს თანდაყოლილ შიშად? იცით, ჭექაქუხილის შიში მე ვფიქრობ, რომ არის ზუსტად გამოცდილებიდან შეძენილი, რადგანაც ალბათ გაგონილი აქვს მშობლებისგან ან მეგობრებისგან ისტორია, რომ შეიძლება ძალიან საშიშად და ფატალურად დასრულდეს ეს ყველაფერი და სწორედ ამან განაპირობა ამ ობიექტის მიმართ შიში. თანდაყოლილი არ მგონია ჭექაქუხილის მიმართ, რომ იყოს შიში. მადლობა. კარგი, თუმეტი კითხვა არ გაქვს, გავაგრძელოთ მაშინ. დიახ, საუბრობთ უპირობო რეფლექსებზე, როგორიც არის მაგალითად ნერწყვის გამოყოფა, ცემინება, ღებინება და ასე შემდეგ. უპირობო რეფლექსების ძირითადი არსი იმაში მდგომარეობს, რომ ის ბიოლოგიურ დონეზე არის დეტერმინირებული და ადამიანები არ იძენენ ინდივიდუალური გამოცდილების პროცესში. მაგალითად, თქვენ თუ წარმოიდგენთ, რომ ჭამთ ძალიან მჟავა ლიმონს, ამ შემთხვევაში თქვენ მიხვდებით, რომ ავტომატურად თქვენ და უნებურად გამოგეყოფათ ძალიან დიდი რაოდენობით ჭარბი ნერწყვი. ახლა კი მინდა განვიხილოთ ეს ყველაფერი თუ რა კავშირშია პავლოვის ექსპერიმენტთან. პავლოვი იყო რუსი ფიზიოლოგი, რომელიც აკვირდებოდა ძაღლებში საკვების მონელების პროცესს. ამ შემთხვევაში უპირობო გამღიზიანებელი, ანუ სტიმული იყო საკვები, რომელზეც ძაღლები იჩენენ უპირობო რეაქციას, იგივე რეფლექს ნერწყვის გამოყოფას. თუმცა პავლოვმა თავისი ექსპერიმენტის პირობებში, ფარგლებში შეამჩნია, რომ ძაღლებმა დაისწავლეს ისეთ ნეიტრალურ სტიმულზეც გამოყოფოდათ ნერწყვი, როგორიც არის მაგალითად ზარი. ამ შემთხვევაში ზუსტად იგივე ფაქტთან გვაქვს საქმე. ზარი ასოციაციურად თანხდა საკვებს და მას შემდეგ, რაც ეს ორი სტიმული ერთად გამოჩნდა, რამდენიმე ცდის შემდეგ ძაღლმა დაისწავლა, რომ ამაზეც ქონოდა უპირობო რეფლექსი, ანუ ნერწყვის გამოყოფა. პავლოვს ზოგადად თავის წაში ძალიან ბევრი ერთნაირი ტერმინი აქვს შემოღებული, აი როგორც ხედავთ, უპირობო, ანუ განუპირობებელი სტიმული, განუპირობებელი რეაქცია, განუპირობებელი სტიმული და იმისთვის, რომ ეს ყველაფერი უფრო მეტად გავმიჯნოთ ერთმანეთისგან, აი მინდა, რომ ეს ნახატი კარგად განვიხილოთ. აი როგორც ხედავთ, აი ეს არის უპირობო სტიმული, საკვები, რომელზეც ძაღლს აქვს უპირობო რეფლექსი ნერწყვის გამოყოფა.
მაგრამ ეს არის ნეიტრალური სტიმული, როგორც არის ზარი, რომელსაც ძაღლს არავითარი რეაქცია არ აქვს თავიდან. ნეიტრალური სტიმულის ფარგლებში არ არის აუცილებელი, რომ მაინც და მაინც ზარი ყოფილიყო, შეიძლება ექსპერიმენტის მიმდინარეობისას ნებისმიერი რამ ყოფილიყო, რაც შემდგომ ისედაც გამოჩნდა ექსპერიმენტში, რომ ძაღლებმა დაისწავლეს იგივე რეაქცია თუნდაც ნატურაზე, ლაბორანტის ხალათზე, ლაბორანტის ფეხისხმაზე და ასე შემდეგ. მას შემდეგ, რაც ეს ზარი თან ხვდა და რამდენჯერმე დაწყვილდა საკვებთან ერთად, უკვე ძაღლმა დაისწავლა, რომ ამაზე დასწავლილად გამოევლინა ნერწყვის გამოყოფის პროცესი. სწორედ ზარი გახდა დასწავლილი სტიმული, ანუ განპირობებული სტიმული და დასწავლილ სტიმულზე საპასუხოდ ძაღლის რეაქცია, ეს არის განპირობებული რეაქცია, ანუ ნერწყვის გამოყოფა. მთლიანად ამ პროცესს უწოდა პალომა კლასიკური განპირობებულობა, ანუ დასწავლა, და ეს არის ძალიან თვალსაჩინო მაგალითი იმისა, თუ როგორ გადავდივართ ბიოლოგიური მექანიზმებიდან ფსიქოლოგიურ მექანიზმებზე. ზოგადად, კლასიკური განპირობებულობით, როგორც გითხარით, იხსნება შიში და ამის ძალიან თვალსაჩინო მაგალითს განვიხილავთ ჩვენ ახლა. ზოგადად, პავლოვის შეხედულებებმა ძალიან დიდი გავლენა მოახდინა ბიჰევიორისტების მსოფლმხედველობაზე, განსაკუთრებით კი ჯონ ვოტსონზე. ჯონ ვოტსონმა თავის დამხმარესთან ერთად ჩაატარა ძალიან ცნობილი ექსპერიმენტი, რომელიც პატარა ალბერტის ექსპერიმენტის სახელით არის ცნობილი. ალბერტი იყო 11 თვის ბავშვი, რომელიც იმყოფებოდა კლინიკაში, სადაც დედა მედიდად მუშაობდა. ვოტსონს და რაინერს სურდათ ალბერტისთვის დაესწავლებინა, რომ შიში განეცადა იმ ცხოველებისა და საგნების მიმართ, რომელიც თანდაყოლილად არ აღძრავდა ალბერტში შიშის რეაქციას. მაგალითად, როგორიც არის თაგვების მიმართ შიში. თუმცა მათ შენიშნეს, რომ ალბერტს ეშინოდა ჩაქუჩის დარტყმით გამოწვეული ხმაურის. სწორედ ეს უსიამოვნო სტიმული ალბერტისთვის მათ დააწყვილეს იმ მომენტთან, როდესაც ალბერტი თაგვთან თამაშს იწყებდა. რამდენიმე წთის შემდეგ უკვე ალბერტს ჩამოუყალიბდა შიში თაგვების მიმართ, რადგანაც ეს მისთვის უსიამოვნო სტიმულთან იყო დაკავშირებული და ზუსტად 6 წთის მერე უკვე თაგვების დანახვაზე ალბერტი ტირილს იწყებდა და მათგან განრიგებას ცდილობდა. ექსპერიმენტი სამწუხაროდ ვერ დასრულდა, რადგანაც ჯონ უოტსონს სურდა, რომ ალბერტისთვის ეს დასწავლილი შიში დაევიწყებინა, თუმცა დედამ ალბერტი წაიყვანა, რადგან ძალიან გაბრაზდა. დღეს მოგეხსენებათ მსგავს ექსპერიმენტს ვერავინ ვერ ჩაატარებს ვერცერთი მკვლევარი, რადგან არსებობს სპეციალური კომისია, რომელსაც ინსტიტუციური ბორდები ეწოდება და ისინი განაგებენ, არის თუ არა ეს კონკრეტული ექსპერიმენტი ეთიკური სტანდარტების ნორმებში მოცული. როგორც მოგეხსენებათ, არცერთი ექსპერიმენტის შედეგი არ დგას ეთიკაზე მახლა და კვლევაში მონაწილემ ოდნავადაც კი არ უნდა მიიღოს არც ფსიქოლოგიური და არც ფიზიკური ზიანი. თუმცა ვოტსონისთვის ამ ექსპერიმენტმა ჩვენ ძალიან მრავალფეროვანი შედეგი მოგვცა და კიდევ ერთხელ დააგვიმტკიცა კლასიკური განპირობებულობის მნიშვნელობა ცხოვრებაში. და ჯონ ვოტსონის ცნობილი ფრაზა მინდა განვიხილოთ ახლა. მომეცით ათეულობით ბავშვი და სპეციალურ გარემოში მათი აღზრდის შესაძლებლობა. გაძლევ გარანტიას, რომ შემთხვევით შერჩეული ერთ-ერთი მათგანისგან ნებისმიერი პროფილის სპეციალისტს შევქმნი. ექიმს, ადვოკატს, ბიზნესმენს, მათხოვარს და ქურცაც კი. მიუხედავად მისი მიდრეკილებებისა, ნიჩისა, წინაპრების საქმიანობისა და რასობრივი მიკუთვნებულობისა. სწორედ ეს ჯონ ვოტსონის ფრაზა კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს ბიჰევიორიზმის ძირითად არს, რომ მათ გამოცდილება მიაჩნიათ ყველაფრის თავი ცხოვრებაში და დასწავლის პროცესში. კლასიკურ განპირობებულობას იყენებენ ზოგადად ბიჰევიორალურ ანალიზშიც, მაგალითად, როდესაც პაციენტი მიმართავს ექიმს, რომ მას სურს ალკოჰოლს თავი დაანებოს, თუმცა ამას თვითონ ვერ შეძლებს, ამ შემთხვევაში ექიმი პაციენტს უნიშნავს ისეთ წამალს, რომელსაც თუ ალკოჰოლის პარალელურად მიიღებს პაციენტი, ამ შემთხვევაში მას ეწყება თავბრუსხვევა, გულისრევა, ღებინება და ასე შემდეგ. შესაბამისად, თუ პაციენტი დალევს ალკოჰოლის პარალელურად ამ წამალს, ეს მისთვის ძალიან უსიამოვნო სტიმული გახდება და სწორედ ასე სწავლობენ ადამიანები, რომლებიც მიდრეკილნი არიან თუნდაც ნარკოტიკებზე ან ალკოჰოლზე, თუ როგორ დაანებონ და დააღწიონ ამ მავნე ჩვევებს თავი. კიდევ რამდენიმე ტერმინი დაგვრჩა, რომელიც უნდა განმარტოთ კლასიკური განპირობებულობის ფარგლებში. პირველი ეს არის ქცევის ჩაქრობა. სწორედ ქცევის ჩაქრობა სურდა ვოტსონს ალბერტის შემთხვევაში, როდესაც სურდა, რომ მისთვის ეს დასწავლილი შიში დაევიწყებინა. და ზოგადად ბიჰევიორალური ანალიზი ამაზე დგას ქცევის ჩაქრობაზე, სწორედ ამით არის შესაძლებელი, რომ ადამიანს დავავიწყოთ ან შეუმსუბუქოთ კონკრეტული ფობია.
ამ შემთხვევაში, ოდესღაც ნეიტრალური სტიმული, რომელიც ალბერტის შემთხვევაში იყო თაგვები, და მისთვის საშიში სტიმული, ანუ შიშის მომასწავლებელი სტიმული, როგორიც იყო ჩაქუჩის დარტყმით გამოწეული ხმაური, რამდენჯერმე უნდა განეშორებინა, დისკრიმინაცია მოეხდინა უოტსონს ამ სტიმულებისადმი, და შესაბამისად ეს ქცევა თანდათანობით ალბერტში ჩაქრებოდა. მაგრამ როგორც მოგეხსენებათ, ეს უოტსონმა ვერ მოასწრო, შესაბამისად ალბერტი თუ არ ინკურნალებდა, მუდმივად ამ შიშის ქვეშ იქნებოდა. სტიმულის განზოგადება არის მეორე ტერმინი, რომელიც უნდა განვიხილოთ კლასიკური განპირობებულობის ფარგლებში. სტიმულის განზოგადებასაც ჰქონდა პატარა ალბერტის შემთხვევაში ადგილი. მას არამხოლოდ თაგვების ეშინოდა, არამედ ექსპერიმენტიც ნათლად ჩანს, რომ ეს შიში განუზოგადა ზოგადად სხვადასხვა ბეწვიან ცხოველებზე და ბეწვიან სათამაშოებზეც კი. უოტსონი მას აჩვენებდა მაგალითად ბეწვიან სათამაშოებს და ალბერტი ცდილობდა, რომ თავი აერიდებინა მათზეც. სწორედ ამას გულისხმობს სტიმულის განზოგადება. ანუ შეიძლება რამე კონკრეტული შიში დავისწავლო, თუმცა ანალოგიურ მსგავს რაღაცებზეც განზოგადდეს შემდგომ ეს შიში. და სტიმულის დისკრიმინაცია, ეს არის უკვე სტიმულის განზოგადების საპირისპირო პროცესი. ამ შემთხვევაში ადგილი ექნებოდა ალბერტის შემთხვევაში სტიმულის დისკრიმინაციას, თუ ის განარჩევდა ერთმანეთისგან თაგვს და ბეწვიან ცხოველებსა და ბეწვიან სათამაშოებს ერთმანეთისგან. თუმცა ეს ალბერტმა ვერ მოახერხა და ყველა მსგავს თაგვთან და მიმსგავსებულ ცხოველზე და სათამაშოზეც მას შიშის რეაქცია ჰქონდა. მეორე თეორია, რომელიც უნდა განვიხილოთ ბიჰევიორიზმის ფარგლებში, ეს არის ოპერანტული განპირობებულობა, რომლის ავტორიც არის სკინერი. თუ კლასიკურ განპირობებულობას აინტერესებდა, თუ რა უსწრებს უშუალოდ ქცევას წინ და რა განსაზღვრავს მისი გამოვლენის ალბათობას, ოპერანტულ განპირობებულობას აინტერესებს, თუ რა მოსდევს ქცევას შემდგომ. სწორედ ის, რაც ქცევას შემდგომ მოსდევს, განსაზღვრავს მისი გამოვლენის ალბათობას. ოპერანტული განპირობებულობა ამ შემთხვევაში ნიშნავს გარემოთი ოპერირებას, გარემოთი მანიპულირებას. ახლა კი მინდა განვიხილოთ სკინერის ცნობილი ყუთი, რომელიც მან შექმნა. ამ ყუთში ის ათავსებდა ცხოველებს და სურდა ენახა, თუ მიხვდებოდნენ ცხოველები, რომ ჩამოეწიათ აი ეს ღილაკი, თუ ცხოველები მიხვდებოდნენ, რომ ჩამოეწიათ ეს ღილაკი, მაშინ ისინი ამ ყუთიდან თავს დაიძრნენ და გარეთ საკვებით დახვდებოდათ. მინდა გითხრათ, რომ თავდაპირველად ამ რომ მიმხვთარიყვენ ცხოველები ამ სირთულეს საკმაოდ გაუჭირდათ, თუმცა გარკვეული დროის შემდეგ მათ შეძლეს, რომ ჩამოეწიათ ეს ღილაკი, გასულიყვნენ გარეთ და ჯილდოდ მათ საკვები ხვდებოდა. რამდენჯერმე ჩაატარა ეს ექსპერიმენტი სკინერმა და აღინიშნებოდა, რომ ცხოველებმა დაისწავლეს მართლაც ეს ქცევა, უკვე როგორც კი ჩასვამდა ცხოველს ამ ყუთში, მაშინვე აჭერდნენ ღილაკს თიც და გამოდიოდნენ, ჯილდოდ კი საკვები ხვდებოდათ. სწორედ ამ ექსპერიმენტის შემდეგ სკინერმა ჩამოაყალიბა რამდენიმე ტერმინი, რომელიც აუცილებლად უნდა განვიხილოთ ოპერანტული განპირობებულობის ფარგლებში. ეს არის განმტკიცება. განმტკიცება ყოველთვის ზრდის ქცევის გამოვლენის ალბათობას. როგორც ხედავთ, არსებობს ორი ტიპის განმტკიცება, ეს არის დადებითი განმტკიცება და უარყოფითი განმტკიცება, თუმცა მინდა განსაკუთრებული ყურადღება გავამახვილოთ, რომ უარყოფითი განმტკიცებაც ზრდის ქცევის გამოვლენის ალბათობას და ამ შემთხვევაში უარყოფითი ნიშნავს მხოლოდ იმას, რომ ჩვენთვის არასასურველი, ავერსიული სტიმული ჩამოგშორდება. ხოლო დადებითი განმტკიცება კი ნიშნავს, რომ ჩვენს ქცევას დადებითი სტიმული მოსდევს. ანუ დადებითი ნიშნავს, რომ სტიმული გვემატება, უარყოფითი ნიშნავს, რომ სტიმული გვაკლდება. და როდესაც გავიგებთ განმტკიცებას, არ აქვს მნიშვნელობა ეს დადებითი იქნება თუ უარყოფითი, ორივე შემთხვევაში ორივე განმტკიცების ფორმა ზრდის ქცევის გამოვლენის ალბათობას. იმისთვის, რომ ეს ტერმინები უფრო კარგად გავიგოთ, მინდა რამდენიმე მაგალითის მოყვანა. მაგალითად, განვიხილოთ დადებითი განმტკიცება. როგორც თქვით, განმტკიცების დროს ჩვენი ქცევის სიხშირე იზრდება და შედეგად გვემატება დადებითი სტიმული. წარმოიდგინეთ მაგალითი, როდესაც მასწავლებელი მოსწავლეებს ეუბნება. თუ თქვენ მთელი თვის განმავლობაში ბეჯითად მოიქცევით, შეასრულებთ დავალებებს, მაშინ თვის ბოლოს მე თქვენ ექსკურსიაზე წაგიყვანთ. ეს არის დადებითი განმტკიცების მაგალითი, რადგანაც ბავშვების ქცევის გამოვლენის ალბათობა გაიზრდება სწორედ ამ დადებითი სტიმულის გამო. მათ უნდათ ექსკურსიაზე წასვლა და ეს ზრდის მათში მოტივაციას, რომ ბეჯითად მოიქცნენ და შეასრულონ დავალებები. თუმცა იგივე მაგალითი შეგვიძლია განვიხილოთ უარყოფითი განმტკიცების პირობებში. ამ შემთხვევაში
უბრალოდ ჩამოქშორდება ჩვენთვის უსიამოვნო სტიმული. მაგალითად, შეგვიძლია განვიხილოთ, მასწავლებელი იგივე პირობას წაუყენებს მოსწავლეებს, რომ თუ მთელი თვის განმავლობაში კარგად ისწავლიან, მაშინ ამ შემთხვევაში თვის ბოლოს დაგეგმილ საკონტროლოს მათ არ დააწერინებს. ამ შემთხვევაში იზრდება ბავშვების მოტივაცია, როგორც გითხარით, იმ იმედით, რომ ისინი არ დაწერენ საკონტროლოს და სწორედ ამაში მდგომარეობს უარყოფითი განმტკიცების იდეა, რომ ჩამოქშორდება ჩვენთვის უსიამოვნო სტიმული და ორივე შემთხვევაში იზრდება ბავშვების ქცევის გამოვლენის ალბათობა. კიდევ განვიხილოთ ერთი მაგალითი განმტკიცებასთან დაკავშირებით, რადგან ეს ტერმინები უფრო კარგად განმასხვავოთ ერთმანეთისგან. მაგალითად შეგვიძლია წარმოვიდგინოთ ასეთი სიტუაცია. დედა საუბრობს ტელეფონზე, მისი შვილი კი იწყებს ტირილს, რომ უნდა შოკოლადი. ამ შემთხვევაში დედა ეუბნება, რომ გაჩერდეს მან დღის განმავლობაში, სადაც ბევრი შოკოლადი მიიღო და ახლა დააცადოს ტელეფონზე საუბარი. თუმცა ბავშვი არ ჩერდება და დედა იძულებული ხდება, რომ უთხრას: "კარგი, მოგცემ შოკოლადს, ოღონდ შენ გაჩერდი და აღარ იტირო." ამ შემთხვევაში დედის მხრიდან ხვდებით უარყოფითი განმტკიცების მაგალითს, რადგანაც მან თავიდან ჩამოიშორა ეს მისთვის უსიამოვნო სტიმული, როგორიც იყო ბავშვის ტირილი და შეუძლია მშვიდად გააგრძელოს ტელეფონზე საუბარი. თუმცა ამას მეორე მხრივ უნდა შევხედოთ, და ეს არის ბავშვის მხრიდან. ამ შემთხვევაში ბავშვმა დაისწავლა, რომ ტირილი მისთვის არის დადებითი განმტკიცების მაგალითი და სწორედ ტირილით შეუძლია მიაღწიოს სასურველ მიზანს. ამ შემთხვევაშიც ტირილით მიაღწია სწორედ იმ მიზანს, რომ დედისგან შოკოლადს მიიღებს. შესაბამისად, ამ ქცევას ის აუცილებლად გამოავლენს სხვაგან, სხვა სიტუაციაში, მსგავს სიტუაციაში, თუნდაც მაღაზიაში, სტუმრად და სხვაგან ყოფნისას. სწორედ ამიტომ დედამ აუცილებლად უნდა მიაქციოს ყურადღება თუ რას განუმტკიცებს ბავშვს ქცევაში, რათა ეს ქცევა შემდგომ მათზე უარყოფითად არ აისახოს. აი, რამე კითხვა თუ გაქვთ, შეგიძლიათ დამისვათ ხელს იწევენ, მე მგონი. მე მაინტერესებს უკაცრავად, ანუ როგორ უნდა მოვიქცეთ მაშინ ამ შემთხვევაში? როგორია მშობლის პოზიცია? რასთან დაკავშირებით კერძოდ რომ ითქვათ? ანუ უნდა მივცეთ თუ არა შვილს შოკოლადი, ან რაღაც მსგავსად, ანუ სწორი ქცევა როგორ იქნება მშობლის მხრიდან? ძალიან საინტერესო კითხვა, მადლობა. ამ შემთხვევაში დედამ უნდა შეინარჩუნოს თანმიმდევრული პოზიცია. თუ ეუბნება დედა შვილს, რომ არა, არ მოგცემ, მაშინ მისი ტირილის სანაცვლოდ არ უნდა დათანხმდეს შოკოლადის მიცემაზე და არამხოლოდ შოკოლადის მიცემაზე, ზოგადად ნებისმიერ რამეზე. მაგრამ ალბათ ხშირად წასწრები ხართ ფაქტს, როდესაც მაღაზიაში ბავშვი უკვე ტირის და დედას ვეღარ გამოყავს ის მაღაზიიდან, აქ უკვე ხვდებით განმტკიცებულ ქცევას. ანუ ბავშვს ამ გვარი ქცევით, ტირილით და თავის შეცოდებით უკვე ქონია ამ გვარი ქცევით გამოცდილებაში, რომ მიუღწევია სასურველი შედეგისათვის. ამ შემთხვევაში უკვე საკმაოდ რთულია, რომ ქცევის ჩაქრობაზე ვისაუბროთ, რადგანაც განმტკიცებულია ეს ქცევა და სავარაუდოდ ბავშვთა ფსიქოლოგის დახმარება დასჭირდება მშობელს, რათა ეს პრობლემა აღმოფხვრას. კიდე გაქვთ რამე კითხვა? დიდი მადლობა, გასაგები იყო. კარგით, მაშინ გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. სკინერი გამოყოფს განმამტკიცებლის სახეებს. როგორც თქვით, განმამტკიცებელი ყოველთვის ზრდის ჩვენი ქცევის გამოვლენის ალბათობას. შეგვიძლია განვიხილოთ სოციალური განმამტკიცებელი. მაგალითად, ეს შეიძლება იყოს ვერბალური, როგორც არის შექება, აღიარება, ან ვიზუალური, როგორც არის დაღიმება. წარმოვიდგინოთ სიტუაცია, რომ მოსწავლე მასწავლებელს აბარებს გაკვეთილს და შედეგად მისგან იღებს შექებას, ეუბნება, რომ ძალიან კარგი გოგოა ან ბიჭია, და მოსწავლე მისგან გრძნობს კეთილგანწყობას, რადგან მასწავლებელი უღინის კიდევაც. ამ შემთხვევაში ეს არის მისთვის სოციალური განმამტკიცებელი, რადგან მომავალში, როდესაც შეიძლება გაკვეთილის სწავლა საკმაოდ არ უნდოდეს და ეზარებოდეს, გაახსენდება ეს მაგალითი, მოუნდება მასწავლებლისგან შექება და სწორედ ამიტომ, რომ გამოცდილებაში ასეთი კარგი რამ აქვს, ამის გამო ის იმეცადინებს, რადგან მასწავლებლისგან ისევ მიიღოს განმამტკიცებელი. მეორე განმამტკიცებლის სახე ეს არის აქტივობა როგორც განმამტკიცებელი, ეგრეთ წოდებული პრემაკის ეფექტი. პრემაკმა შემოიტანა ეს ტერმინი და ამიტომ დაარქვეს პრემაკის ეფექტი. ამ შემთხვევაში დაბალი ალბათობით განხორციელებული ქცევის განსამტკიცებლად მაღალი ალბათობით გამოვლენილი ქცევა მიიჩნევა. ეს განმარტება საკმაოდ ისეთია და ამიტომ მინდა უფრო დეტალურად განმარტოთ.
დაბალი ალბათობით განხორციელებული ქცევა შეიძლება იყოს, მაგალითად, როდესაც ბავშვს არ უყვარს მეცადინეობა. თუმცა მაღალი ალბათობით გამოვლენილი ქცევის მაგალითად შეგვიძლია მივიჩნიოთ, რომ მას უყვარს ეზოში ბავშვებთან ერთად სეირნობა ან ველოსიპედის ტარება. ამ შემთხვევაში დედამ ან მშობელმა იმისთვის, რომ ბავშვს ამეცადინოს, სწორედ ეს მაღალი ალბათობით გამოვლენილი ქცევა უნდა გამოიყენოს დაბალი ალბათობით განხორციელებული ქცევის განსამტკიცებლად. ამ შემთხვევაში მშობელმა უნდა უთხრას შვილს, რომ ჯერ იმეცადინე და საღამოს აუცილებლად ჩახვალა ეზოში ბავშვებთან და მათთან ერთად გაერთობი. ამ შემთხვევაში ბავშვს იზრდება მოტივაცია, უფრო მეტად შეეცდება, რომ იმეცადინოს, რადგან მისთვის სასურველი სტიმული ელოდება. ამას ხშირად იყენებენ ხოლმე და საკმაოდ კარგად ჭრის მსგავს სიტუაციებში. მესამე განმამტკიცებლის სახე, ეს არის დაფარული განმამტკიცებელი. დაფარული განმამტკიცებელი შეიძლება უშუალოდ თვალსაჩინოდ და აშკარად არ ვლინდებოდეს, თუმცა ჩანს მოქმედების პროცესში, როდესაც ჩვენ ვახტებთ წარმატებას. მაგალითად, წარმოიდგინეთ, ხსნით საკმაოდ რთულ ამოცანას, გარკვეული დროის განმავლობაში ვერ ხსნით კიდევაც, თუმცა ბოლოს მიაღწიეთ წარმატებას, მიიღეთ სწორი პასუხი. სწორედ ეს პასუხი არის თქვენთვის განმამტკიცებელი, მიღებული სწორი პასუხი. რადგან მომავალში, როდესაც მსგავს სიტუაციაში აღმოჩნდებით და იფიქრებთ, რომ თავი ხომ არ დავანებო ამ ამოცანის ამოხსნას, გაგახსენდებათ ეს მაგალითი, რომ თქვენ წარმატებას მიაღწიეთ და ეს იმდენად სიამოვნების მომგვრელია თქვენთვის, რომ არ დაანებებთ თავს და განაგრძობთ მაგალითის ამოხსნას. და მეოთხე განმამტკიცებლის სახე, ეს არის ინფორმაციული განმამტკიცებელი. ამ შემთხვევაში სუბიექტს უკუკავშირით აგებინებენ მიზნის მიღწევის შესახებ. მაგალითად, შეგვიძლია განვიხილოთ, როდესაც მორბენალი არის შეჯიბრებაზე და მას სპეციალური ხელსაწყოს ტაქსომეტრის საშუალებით აგებინებენ, უახლოვდება თუ არა ფინიშს. თუ ის გაიგებს, რომ საკმაოდ ახლოს არის ფინიშთან და წარმატებით ასრულებს დავალებას, შესაბამისად ეს იქნება მისთვის განმამტკიცებელი, მოემატება მოტივაცია და დიდია ალბათობა, რომ წარმატებით დაასრულოს შეჯიბრება. ახლა კი მინდა ვისაუბროთ განმამტკიცებლის ცხრილებზე, რაც გულისხმობს, როდის უნდა გამოვიყენოთ ჩვენ განმამტკიცებელი, როდის არის ეს ყველაზე ეფექტური, როდის არის ყველაზე ნაკლებად ეფექტური. როგორც ხედავთ, ჩვენ შეგვიძლია განმამტკიცებელი გამოვიყენოთ რამდენიმე ქცევის შემდეგ ან გამოვლინოთ გარკვეული დროის შემდეგ. თუმცა აქ კიდევ ორი ფაქტორი არის გასათვალისწინებელი. ან განმამტკიცებელს ვავლენთ სტაბილურად, ან ვავლენთ არასტაბილურად. და ეხლა თითოეული მაგალითი მინდა განვიხილოთ. პირველი, როგორც თქვით, არის კონკრეტული რაოდენობის ქცევის შემდეგ, როდესაც მაგალითად ყოველი 5 ქცევის შემდგომ ჩვენ ვაწვით სხვას ჯილდოს, ანუ განმამტკიცებელს. ამგვარი განმტკიცება საკმაოდ ეფექტურია, რადგან ადამიანმა იცის, რომ ის აუცილებლად მიიღებს განმამტკიცებელს ჯილდოს და შესაბამისად ახორციელებს ამ აქტივობას. სწორედ ეს ფიქსირებული პროპორცია უდევს საფუძვლად მარკეტინგულ ხრიკებს, როდესაც კომპანიაში გვაძლევენ მაგალითად ბარათს და გვეუბნებიან, რომ თუ 5 ბეჭედს დავაკროებთ ამ ბარათზე, მაშინ ჩვენ საჩუქარს მივიღებთ. შესაბამისად ადამიანს უჩნდება მოტივაცია, რომ დააგროვოს ეს 5 ბეჭედი და დარწმუნებულია, რომ თუ 5 ბეჭედს დააგროვებს, მაშინ მიიღებს განმამტკიცებელს. სწორედ ამას გულისხმობდი იმაში, როდესაც ადამიანმა იცის, თუ როდის შეუძლია მიიღოს განმამტკიცებელი და საკმაოდ ეფექტურია, რადგანაც ახორციელებს სამცხეს ადამიანი. თუმცა შესაძლებელია მეორე პირობასთან კონდეს საქმე, როდესაც ქცევის შემდგომ ვაწევთ განმამტკიცებელს, თუმცა სტაბილურად არა. შეიძლება ეს იყოს 5 ქცევის შემდგომ, შეიძლება იყოს 10 ქცევის შემდგომ და ინდივიდმა არ იცოდეს კონკრეტულად რამდენი ქცევის შემდგომ მიიღებს განმამტკიცებელს. ეს განმამტკიცებელი საკმაოდ ეფექტურია, რადგან ინდივიდმა არ იცის რამდენი ხნის შემდეგ მიიღებს ჯილდოს და სწორედ ამიტომ კვლავ და კვლავ ცდილობს განახორციელოს ეს მოქმედება. სწორედ ამ პრინციპზე დგას ტოტალიზატორის იდეა, რადგან ინდივიდები განმამტკიცებელს, ანუ ჯილდოს იღებენ ხან 5 შესრულებული 5 ქცევის შემდეგ, ხან 10 ქცევის შემდეგ. შესაბამისად არ იციან ზუსტი ქცევის რაოდენობა, რამდენი ქცევის შემდგომ მიიღებენ განმამტკიცებელს და ამიტომ ეჯაჭვებიან მუდმივი მოგების სურვილით ტოტალიზატორს. ახლა განვიხილოთ განმამტკიცებელი დროის ფაქტორის მიხედვით.
დროის ფაქტორის მიხედვითაც შეიძლება იყოს სტაბილური. მაგალითად, ყოველ 10 წუთში ვაძლევთ ჩვენ განმამტკიცებელს, მიუხედავად იმისა, ინდივიდი გამოავლეს თუ არა ჩვენთვის სასურველ ქცევას. და მოგეხსენება, ეს რა თქმა უნდა, საკმაოდ არაეფექტური განმამტკიცების სახეა, რადგან თუ ჩვენთვის სასურველ ქცევას არ ავლენს, მაშინ არ უნდა მივცეთ განმამტკიცებელი. იმისთვის, რომ ეს ნაწილიც კარგად გავიგოთ, განვიხილოთ მაგალითი. წარმოიდგინეთ, მასწავლებელი ეუბნება მოსწავლეებს, რომ თუ მთელი 45 წუთის განმავლობაში ისინი ჩუმად და ბეჯითად იქნებიან, შეასრულებენ მიცემულ დავალებას, ამ შემთხვევაში მათ ეზოში ჩაიყვანს. შეიძლება ზოგიერთი ბავშვი საერთოდ არ მოიქცეს ბეჯითად, არ დაუჯეროს მასწავლებელს, თუმცა ამის და მიუხედავად მასწავლებელს მაინც ჩაყავს ისინი ეზოში. შესაბამისად, მასწავლებელი ვერ მიაღწევს თავის შედეგს, რადგან მან უთხრა, რომ იმ შემთხვევაში ჩაიყვანდა ეზოში, თუ ისინი ბეჯითად მოიქცეოდნენ, მაგრამ განმამტკიცებელს აწვდის კონკრეტული დროის შემდეგ. და სწორედ აქ გულისხმობ იმას, რომ არ არის ეფექტური, რადგან თუ ამ 45 წუთის განმავლობაში არ გამოვლინდა ეს ქცევა, მაშინ ჩვენ ადამიანს ეს არ უნდა განუმტკიცოთ, არ უნდა მივცეთ ამის გამო ჯილდო. და განმამტკიცებელს მოიქცა, იმათ მიმართ ხოდაი რღვევა. დიახ, თუმცა ხომ დიახ, შესაძლებელი არის, რომ დაირგოს მათ მხრივაც, თუმცა აჯობებს, რომ საერთოდ არავის არ მისცეს ამ შემთხვევაში ეს ჯილდო განმამტკიცებელი, რადგან უარესია თუ დაისწავლიან იმას, რომ თუ ბეჯითად არ მოიქცევიან, ისინი მაინც ჩავლენ ეზოში. ან შეიძლება, რომ მართლა ბავშვი ხომ აღარ გვენდობა. მაშინ შესაძლებელია, რომ მასწავლებელმა სხვა გზას მიმართოს და ისინი დასაჯოს, ვინც არ მოიქცა, შესაბამისად მასწავლებლის მითითების გათვალისწინებით და მხოლოდ ისინი ჩაიყვანოს ეზოში, ვინც მისი პირობა შეასრულა. შეიძლება შეგეკითხოთ? ბავშვო ბახში რამდენად მართებია? ეხლა თქვენ საუბრობდით ბავშვებთან დაკავშირებით და ბავშვები რას განიცდიან და როგორ უმტკიცდებათ. თუმცა ხომ არ იქნებოდა უფრო ასე ვთქვათ გამართლებული, ვიდრე რაღაცას დავგეგმავთ, რომ რანაირად მივიღოთ ის შედეგი, რაც გვინდა, რომ ბავშვთან მივიღოთ, თვითონ სტრატეგია ხომ არ დავგეგმოთ და სიტყვაზე ვამბობ, არ იყოს, მე მაგალითად პედაგოგი ვარ და არ ვემხრობი არანაირი ფორმით დასჯას, როგორი ფორმითაც არ უნდა იყოს. შეიძლება უბრალოდ საყვედური უთხრა ისიც მსუბუქად, რომ ცოტა დაფიქრდეს, რა უკეთესად გააკეთოს. ხომ არ ჯობია შევარჩიოთ ხოლმე ცოტა ისეთი მასტიმულირებელი, რომ შედეგიც მივიღოთ ის, რაც გვინდა. და ამავე დროს მე ვეთანხმები ქალბატონს, თუ კი შევპირდებით, რომ ვინც კარგად მოიქცევიან და ჩავიყვანთ ეზოში და ვიღაცა არ მოიქცა, მართლა ძალიან გავაწბილებთ იმ ბავშვებს, ვინც კარგად იქცეოდა. და ეს ხომ არ გამოიწვევს, მეგრელებ, თვითონ კლასში იმ მოსწავლის მიმართ ცოტა შეცვლას თანაკლასელების ურთიერთობის? ეს კიდე სხვა პრობლემას გამოიწვევს მერე. ხომ არ ჯობია, რომ ცოტა ისეთ სტიმულები შევარჩიოთ ხოლმე, რომელიც, ასე ვთქვათ, უფრო იქნება უმრავლესობისთვის მისაღები? და ვიცით, რომ ბავშვობის ასაკში არის ესეთი მიმბაძველობა, ძალიან, ძალიან ესეთი აქტუალური, თავის დაუნებურად ბაძავენ ხოლმე იმ ქცევით მოსწავლეებს, რომლებიც ხშირად არიან ყურადღების ცენტრში პოზიტიური კუთხით და ხშირად ეს უფრო ამართლებს. თქვენ როგორ ფიქრობთ? ძალიან საინტერესო კითხვაა, მადლობა. გავცემ თუ შეიძლება პასუხს და მერე დამისვით თქვენ კითხვა. ამ შემთხვევაში თქვენ როგორც აღნიშნეთ, მასწავლებელს შეუძლია სხვადასხვა ხერხს მიმართოს. ერთ შემთხვევაში თუ მაგალითად 30 ბავშვიდან 25 მოიქცა მასწავლებლის დარიგებების შესაბამისად, შეუძლია რომ ეს 25 ბავშვი დაპირებისამებრ ჩაიყვანოს ეზოში, თუმცა რაც შეეხება ამ 5 ბავშვს, უთხრას პირველ ჯერზე შეუძლია უბრალოდ გაფრთხილება მისცეს, რომ თქვენ დღეს არ მოიქეცით კარგად, თუმცა ამ ერთხელ გრთავთ მაგალითად მხოლოდ უფლებას, რომ ჩახვიდეთ ეზოში და შემდეგ ჯერზე ეს ასე არ განმეორდება. და რაც მთავარია, თქვენ სწორად აღნიშნეთ, დასჯა მოგცემს შედეგს, შეასუსტებს ქცევის გამოვლენის ალბათობას, თუმცა ეს იქნება მოკლევადიანი და ვერ გავალთ გრძელვადიან შედეგებზე. იმისთვის, რომ ჩვენ შევამციროთ ქცევა, აუცილებელია ვიპოვოთ
დანამტკიცებს ადამიანის ქცევას. აი თუნდაც ის ფაქტი, რომ ბავშვი არ იქცევა ბეჯითად გაკვეთილზე, ეს შეიძლება განმტკიცებული იყოს სხვადასხვა რამის გამო. ის, რომ მაგალითად არ უჯერებს მასწავლებელს, შეიძლება იმ ფაქტით იყოს გამოწვეული, რომ ამით ის აღიარებას პოულობს კლასში სხვა მოსწავლეების მხრიდან, რომ აი ესეთი თამამი არის, რომ შეუძლია მასწავლებლის დარიგების წინააღმდეგ წასვლა და ასე შემდეგ. შესაბამისად, ეს განმამტკიცებელი უნდა ვიპოვოთ. ანუ რის გამოავლენს ადამიანი ამ ქცევას და თუ ჩვენ შევეცდებით, რომ ეს განმამტკიცებელი ჩამოვაშოროთ ბავშვს, მაშინ ნახავთ, რომ ისიც 25 ბავშვს მსგავსად დადებითად მოიქცევა და შესაბამისად აღარ შეიქმნება პრობლემა. მე გეთანხმებით, ხშირ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, მსუბუქად ესეთი დაუმორჩილებლობის გამოვლინებები, რომ მასწავლებლის მითითებას არასრულებს, ეს სურვილით არ არის, რომ არასრულებს, ეს მე ფიქრობ, რომ უფრო არის ყურადღების მიპყრობის და ყურადღების ცენტრში ყოფნის და ხშირად ეს არის ხოლმე პრობლემა ჭალებში, ესეც მსუბუქად იმ ბავშვების, რომლებსაც კომუნიკაცია აკლიათ ოჯახში ოჯახის წევრების მხრიდან, ან მრავლად არიან ოჯახში, ან ძალიან დაკავებულები არიან, ეს ბავშვი ითხოვს უფრო მეტი ყურადღება გამოუღონ, ან უფრო მეტი კონტაქტონ და ამას ვერ ღებულობს და ამის კომპენსირებას ის ყოველთვის აკეთებს გარეთ და ეს გარეთ ხანგრძლივით რო არის სკოლა, ამიტომ მას უნდა რომ თუნდაც ამ ფორმი დაარღვია დისციპლინა ან ვერ მოიქცა კარგად, ნუ მაინც გახდა ასე ვთქვათ ყურადღების ცენტრში მასწავლებლის და მიიპყრო ეს ყურადღება და მისთვის უკვე აღარ აქვს მნიშვნელობა. მთავარია რომ მან მიიღო ის რაც აკლია ოჯახში. აი ესეც არის პრობლემა სამწუხაროდ. შეიძლება ბავშვი კონდეს მაგალითად თუჩებასების პრობლემა, დაბალი თუჩებასება კონდეს და კლასში ახდენდეს ამის კომპენსირებას, რომ თუ მოიქცევა მასწავლებლის წინა საწინააღმდეგოდ და შეძლებს ასეთი ქცევის გამოვლენას, ამ შემთხვევაში მიიღებს აღიარებას სხვა მოსწავლეების მხრიდან და ეს შეიძლება ერთგვარად მისთვის იყოს განმამტკიცებელი, რატომაც შეიძლება მიდიოდეს მოსწავლე მასწავლებლის წინააღმდეგ. ასევე შეიძლება ადგილი კონდეს, როგორც თქვენ აღნიშნეთ, რომ ოჯახში ვერ უთმობენ სათანადო ყურადღებას და სწორედ ამგვარად ცდილობს ამ მოთხოვნილების დაკმაყოფილებას, ყურადღების მიქცევას კლასში მოსწავლეებთან ურთიერთობისას. ადამიანის მოთხოვნილება არის ზოგადად ეს, რომ იყოს სხვების მხრიდან აღიარებული და შეიძლება ბავშვი ამ ქცევას ცვლიდეს სწორად იმის გამო, რომ ეს სხვების მხრიდან აღიარების საშუალებას აძლევს. და თუ საერთოდ ძალიან ინდიფერენტულია, თქვენ ამას როგორ თვლით? ხლა კლასში არიან მართლა ასეთი ცოტა თამამი მოსწავლეები, რომლებიც სულ ცდილობენ, რომ ყურადღების ცენტრში იყვნენ მასწავლებლებთან და ეს უმეტესწილად არის მოთხოვნილება აღიარების, თუმცა არიან ისეთი მოსწავლეები, რომლებსაც ასე ვთქვათ, ჩრდილში ყოფნა ურჩევნიათ და აი ეს თავისი კომფორტის ზონიდან გამოსვლის ეშინიათ თუ ფრთხილობენ და ჯობია რომ შეუმჩნევლები იყვნენ, ვიდრე მაგალითად რაღაცით გამოიჩინონ თავი, ხელს არ აიწევენ თუ არ შეეკითხე. არაფრით არ ზიან თავიანთვის, ჩუმად მუშაობენ აკურატულად, მაგრამ აი რასაც ქვია, ეს ცოცხალი პროცესში არ ერთვებიან. თქვენ როგორ ხსნით ამას? აი ამ ბავშვებს, რომლებიც არიან ჩრდილში, ეს მათთვის ძალიან ესეთი კომფორტი ზონაა, ესე კარგად გრძნობენ თავს. აი მიზეს თქვენ როგორ ახსნით ამ შემთხვევაში? დიახ, ამ შემთხვევაში შეიძლება არსებობდეს ბავშვთა კატეგორია, რომელსაც მართლა სიამოვნებს ასე ყოფნა და მართლა მისთვის სასიამოვნო არის თუ იქნება შედარებით ჩუმად საზოგადოებისგან იზოლირებული, თუმცა არსებობს მეორე შემთხვევაც, როდესაც უბრალოდ ბავშვი აქვს სოციალური ფობია და შესაბამისად ვერ გამოხატავს თავის თავს, აქვს საჯარო სივრცეში საუბრის კომპლექსი, შიში და ვერ წარმოაჩენს თავის თავს რეალურად. უფრო მეტად მგონი, რომ მეორე შემთხვევასთან გვაქვს ზოგადად სკოლებში საქმე, შეიძლება ეს იყოს ბულინგი, მას კონდეს რაღაც ცუდი გამოცდილება, რომ ოდესღაც ყოფილა რაღაც ბულინგის მსხვერპლიან რამე და სწორედ ამის გამო ვერ ამშავნებდეს ის თავს რეალურად. ამ შემთხვევაში მასწავლებელს აქვს ძალიან დიდი წვლილი, რადგან მას შეუძლია სწორედ აღმოფხვრას ეს პრობლემა. პირველ რიგში იმით, რომ უნდა მოექცეს ყველა მოსწავლეს, როგორც მის თანასწორს, პატივს უნდა სცემდეს ყველას და აი ერთი ძალიან ცნობილი ფსიქოლოგი არის როჯერსი, რომელიც თვლის, რომ მასწავლებელმა ყოველთვის უნდა მიიღოს მოსწავლე უპირობოდ. ანუ გარკვეული პირობა არ უნდა წაუგანოს მას. იმის გამო კი არ უნდა სცემდეს პატივს და უყვარდეს, რომ ის რაღაც მის დავალებას შეასრულებს. არამედ უნდა სცემდეს პატივს მას როგორც ადამიანს და პიროვნებას.
ეს ასეა სკოლებში და ასე იყო ყოველთვის. თუნდაც 50 წლის წინაც და იმის წინაც. Და დღესაც ასეა. ეს არის უბრალოდ ბავშვის პოზიცია. ის რომ მასწავლებელი ყოველას თანაბრად ექცევა, ეს არის მოცემულობა. მე არ მახსოვს, რომ თუნდაც დაწყებული, არ ვიცი, წინა საუკუნის ბოლო პერიოდიდან და დღემდე ყოფილა რამე განსხვავებული. ერთეული, ასე ვთქვათ, გამონაკლისები თუ პიროვნული პრობლემა იყო ვინმესი, ამაზე არ ვსაუბრობ. მე ვლაპარაკობ ზოგადად მოცემულობაზე. ბავშვის პოზიცია მაინტერესებს, როცა მასწავლებელი ყოველას მიმართ თანაბრად, ასე ვთქვათ, ყურადღებიანია, თბილია, მომთხოვნია, უნაწილებს ყურადღებას, მაგრამ ბავშვს ურჩევნია, რომ იყოს ჩრდილში, არ გააქტიურდეს, არ ჩაერთოს არაფერში. აი, ასე ურჩევნია, ჩუმად ხელი არ აიწიოს, არაფრით თავი არ გამოიჩინოს. აი ამის მიზეზი. ამ შემთხვევაში მაშინ ჰიპერაქტიულებში და ძალიან ესე აღიარება რა უნდა ეს ჩვეულებრივი ამბავია. Და არც სურვილი არ აქვს და მშობელს რომ ეკითხები, აი ძალიან კარგია, დავალებებს კარგათა ასრულებს, მაგრამ აბსოლუტურად ჩუმაზის. ხო, სახშიც ასეთია. სახშიც ასეთია, ასე ვთქვათ, აი ძალიან რო არ შეგაწუხებს და ესე. ეს ბავშვის ასე ვთქვათ მელანქოლიკური ტიპია ფსიქოლოგიის ძლიერი უკვე ტემპერამენტი განსაზღვრავს. კი, ხო, ტემპერამენტი განსაზღვრავს და თუ იქ არის კიდევ რაღაცა. არა, ამ შემთხვევაში ნამდვილად ტემპერამენტი განსაზღვრავს, თუ სახლშიც ამგვარი ქცევით ხასიათდება, მაგრამ თუ სახლში არის აქტიური და თავის გამოვლენას ვერ ახერხებს მხოლოდ სკოლაში ან ზოგადად საზოგადოებრივ შეკრებებზე, ამ შემთხვევაში შეგვეძლო გვესაუბრა სოციალურ ფობიაზე. მაგრამ როგორც შეფობებიც არის ხოლმე, რომ მაგალითად სახლში არის ძალიან ცელქია და ამ დროს სკოლაში არის პირიქი, ძალიან მოწესრიგებული. აი ამ შემთხვევაში სკოლაში ძალიან ცელქი და სახლში არის ძალიან მოწესრიგებული. ვერ ვიტყვით, რომ აქ ერთ ნიშნულოვნად მარტო ტემპერამენტი იყოს ბავშვის. ალბათ რაღაცა გარემო ბევრი ფაქტორი მოქმედებს. გარემო და ფაქტორები სხვა კიდე თამაშობს როლს და ერთი არ იქნება და ორი. ზოგადად თუ ადამიანი არის მოწყვლადი იმისა, რომ მასზე პატარა ასე ვთქვათ სტრესორმაც კი დიდი ზეგავლენა შეიძლება მოახდინოს. მაგალითად, თუ ეს ბავშვი არის მელანქოლიკური ტემპერამენტით, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ამ შემთხვევაში შეიძლება მას ოჯახში ქონდეს რაღაც ისეთი დაძაბული სიტუაცია და აი ამ ძალიან პატარა სტრესორმაც კი მასზე მოახდინოს ზეგავლენა. თუ მაგალითად სხვა ტემპერამენტის ადამიანზე ეს პატარა სტრესორი იმდენად არ იმოქმედებდა, ამ ტემპერამენტის ადამიანისთვის ეს ძალიან დიდი ზეწოლა არის და შეიძლება სწორედ თავის თავში ქონდეს მას პრობლემები და ვერ ავლენდეს საკუთარ თავს საზოგადოებაში და სკოლაში. მადლობა. მადლობა თქვენ. კარგით გავაგრძელოთ, თუ კითხვა არ გაქვთ. ბოდიში რომ ვაწყოთ, მე მაქვს ერთი კითხვა, თუ შეიძლება რომ დავს. დიახ, რა თქმა უნდა. ანუ არიან დასული ადამიანები, ამ შემთხვევაში როდესაც პიროვნება აბარებს უნივერსიტეტში. დიახ. არის კატეგორიის ადამიანები, რომლებსაც არ სურთ კომუნიკაციაში შესვლა ლექტორთან. ან საერთოდ და არიან ჩუმად ზიან, არანაირ შეკითხვაზე პასუხს არ სცემენ, ან ერიდებიან მოყოლას და როგორ შეიძლება ამ ადამიანების გააქტიურება და იმ პროცესებში ჩართვა, რასაც მოიცავს ლექცია ან სემინარი საერთოდ. როგორც აქტიურობა, ან მქონია შემთხვევებიც, როდესაც ადამიანებს გონიათ, რომ სხვები დასცინიან და ამ ხრი ვამხნევ, არა, მასე არ არის და სხვაგვარად უნდა მოიქცენ პირიქით და სხვაგვარად უნდა შეხედონ ამ საკითხს. დიახ, ამ შემთხვევაში ადამიანს უნდა ქონდეს პირველ რიგში სურვილი იმისა, რომ შეიცვალოს. თუ თავად არ ეკნება ამის სურვილი, მას ვერავინ ვერ დაეხმარება. ანუ პირველ რიგში მან უნდა გამოძებნოს თავის თავში ძალა და სურვილი იმისა, რომ ეს ფობია, ასე ვთქვათ, სოციალური ფობია დაძლიოს და შემდგომ ამისა ძალიან დიდი გავლენა შეუძლია მოახდინოს მისმა სამეგობრო წრემ, ოჯახმა და ასე შემდეგ. ისინი აუცილებლად უნდა დაუდგნენ მხარში და შეეცადონ, რომ მას ეს ფობია დაავიწყებინონ, თუმცა თუ ამას თავად ვერ შეძლებს, მაშინ შეუძლია უკვე მიმართოს ფსიქოლოგს და ის დაეხმარება ამ თვითონ თერაპიის პროცესში, რომ ეს ფობია მან დაამარცხოს. მადლობა. მადლობა თქვენ.
კარგით, გავაგრძელოთ. ახლა საუბრობთ განმამტკიცებელ ცხრილებზე, ანუ როდის უნდა გამოვავლინოთ ჩვენ ეს ჯილდო, ანუ განმამტკიცებელი. და დარჩენილი გვქონდა ბოლო განმამტკიცებლის სახე, ეს არის დროის მიხედვით, თუმცა არასტაბილურად ვლინდება. მაგალითად, ხან ვლინდება 10 წუთის შემდეგ, ხან 20 წუთის შემდეგ და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში განმამტკიცებლის ეს სახე საკმაოდ ეფექტურია, რადგან ადამიანი დაისწავლის ქცევას და შემდგომ ეს ქცევა სტაბილურად ნარჩუნდება. ამის მაგალითად შეგვიძლია განვიხილოთ, როდესაც ადამიანი ვარჯიშობს და ტრენერი მას მაგალითად ყოველ 10 წუთში უბნება, რომ ძალიან კარგად გამოვდის, ან ყოველ 20 წუთში ასვენებს, შესაბამისად ეს ხდება მისთვის განმამტკიცებელი, ტრენერის მხრიდან შექება და უფრო მეტად ეზრდება მოტივაცია, რომ კარგად ივარჯიშოს. აი დასჯაზე ჩვენ უკვე ვისაუბრეთ და კიდევ ერთხელ მინდა ყურადღება გამომახვილო. სკინერს შემოაქვს ასევე ტერმინი დასჯა ოპერანტული განპირობებულობის ფარგლებში და დასჯა, როგორც ვთქვით, ყოველთვის ასუსტებს ქცევის გამოვლენის ალბათობას. და ამ შემთხვევაში ვხვდებით დასჯის ორ სახეს, როგორიც არის დადებითი დასჯა და უარყოფითი დასჯა. თუმცა აქაც მინდა განსაკუთრებულად გამომახვილო ყურადღება იმაზე, რომ დადებითი დასჯა არ გულისხმობს ტრადიციული გაგებით დადებითს და უარყოფითიც ამასთანავე. იგულისხმება მხოლოდ, რომ სტიმული ან ემატება, ამ შემთხვევაში დადებითი დასჯის დროს ჩვენ გვემატება ჩვენთვის უარყოფითი სტიმული, ხოლო უარყოფითი დასჯის შემთხვევაში ჩვენ გვაკლდება ჩვენთვის სასიამოვნო სტიმული. და იმისათვის, რომ ეს ტერმინები კარგად განვასხვაოთ ერთმანეთისგან, განვიხილოთ რამდენიმე მაგალითი. დადებითი დასჯის მაგალითად შეგვიძლია განვიხილოთ, როდესაც მანქანით ვიდივართ მაგალითად ძალიან სწრაფად და გვაჩერებს პოლიციელი და სისწრაფის გადაჭარბების გამო გვიწევს ჯარიმას. ამ შემთხვევაში ჩვენ გვემატება ჩვენთვის ავერსიული, ანუ უარყოფითი სტიმული და მომავალში, როდესაც მანქანის სწრაფად წაყვანას გადავწყვეტ, გაგვახსენდება ჩვენ ეს მაგალითი და სწორედ ამიტომ ეს განაპირობებს ჩვენი ქცევის გამოვლენის ალბათობის შემცირებას. მაგრამ იგივე მაგალითი შეგვიძლია განვიხილოთ უარყოფითი დასჯის ტერმინებშიც. თუ მივდივართ სწრაფად, შეიძლება გაგვაჩეროს პოლიციელმა, თუმცა არ გამოგვიწეროს ჯარიმა და გვითხრას, რომ მაგალითად 100 კულა, რომელიც არის საჭირო იმისათვის, რომ მართვისმოწმობა შევინარჩუნოთ, აი სწორედ ეს ჩვენთვის სასიამოვნო და ჩვენთვის ღირებული ქულები დაგვაკლდება. ორივე შემთხვევაში სწავლობს ინდივიდი ამ გამოცდილებიდან, როგორც დადებითი დასჯიდან, ასევე უარყოფითი დასჯისგან, რომ მომავალში ეს ქცევა აღარ გამოავლინოს. თუმცა, როგორც უკვე ერთხელ აღნიშნე, დასჯას ზოგადად არ აქვს გრძელვადიანი შედეგი. შეიძლება მოკლევადით აღკვეთოთ რამე კონკრეტული ქცევა და იმისათვის, თუ ჩვენ გსურს, რომ საფუძვლიანად შევცვალოთ ქცევა, ან დავავიწყებინოთ ადამიანს ეს ქცევა, ჩვენთვის არასასურველი ქცევა. ამ შემთხვევაში ყველაზე მეტად მიზანშეწონილი და ყველაზე სასარგებლო არის, თუ ვიპოვით ამ ქცევის განმამტკიცებელს, ანუ რის გამო ახორციელებს ადამიანი ამ ქცევას, და სწორედ ამ განმამტკიცებელს ჩვენ ჩამოვაშორებთ. ხომ არ გაქვთ კიდევ რამე კითხვა? კარგით, მაშინ გავაგრძელოთ. ჩვენ დასწავლის თეორიების ფარგლებში განვიხილოთ ორი თეორია, ეს იყო კლასიკური განპირობებულობა და ოპერანტული განპირობებულობა. და ახლა მინდა განვასხვაოთ, უფრო თვალნაწილურ დავინახოთ, რა არის მათ შორის სხვაობა. პირველ შემთხვევაში ჩვენ საქმე გვაქვს კლასიკურ განპირობებულობასთან. ამ შემთხვევაში კლასიკურ განპირობებულობას აინტერესებს, თუ რა უსწრებს უშუალოს ქცევას წინ. აი როგორც ნახეთ, რომ ზარი და საკვები როდესაც დაწყვილდა, ძაღლმა დაისწავლა, რომ მას უპირობო რეაქცია ნერწყვი გამოეყო. თუმცა ოპერანტული განპირობებულობის ფარგლებში ჩვენ გვაინტერესებს, თუ რა მოსდევს ქცევას უშუალოდ შემდეგ. და სწორედ ის, თუ რა მოსდევს ქცევას შემდგომ, განაპირობებს მისი გამოვლენის ხარისხს. სწორედ ასე წრთნიან ხოლმე ძაღლებს და ზოგადად ცხოველებს, აი შეგიმჩნევიათ ალბათ ცირკში ცხოველებს, რომ ილეთებს ასწავლიან, აი ოპერანტული განპირობებულობა უდევს ამ ყველაფერს საფუძვლად, რადგან ისინი ამ ილეთებს და თვითონ მოძრაობას სწავლობენ ჯილდოს ხარჯზე. და სწორედ ასე ახორციელებენ შემდგომ ამ მთლიან აქტივობას. და აი როგორც ვთქვით, ამ შემთხვევაში ძაღლს ასწავლიან, რომ დაჯდეს სწორედ ამ განმამტკიცებლით, ამ შემთხვევაში საკვებით. ბოლო თეორია, რომელიც უნდა განვიხილოთ ჩვენ დასწავლის თეორიის ფარგლებში, ეს არის ალბერტ ბანდურას დაკვირვებით დასწავლა. ალბათ გაგიგიათ ფრაზა, რომ ჭკვიანი ადამიანები სხვებზე დაკვირვებით სწავლობენ, და თუ მართლა არის ეს შესაძლებელი, რომ ჩვენ უშუალო გამოცდილების გარეშე სხვაზე დაკვირვებით ვისწავლოთ.
მინდა გითხრათ, რომ სწორედ ამაზე საუბრობს ალბერტ ბანდურა და მას მიაჩნია, რომ ადამიანებს შეუძლიათ სხვა მოდელზე დაკვირვებით ისწავლონ და სწორედ ამას უწოდებს ის დასწავლოს დაკვირვებით, ანუ ქცევის მოდელირებას. მაგალითად, წარმოიდგინეთ, რომ თქვენმა მეგობარმა იყიდა ტელეფონი, მობილური ტელეფონი, რომელიც მცირე დროის განმავლობაში მას გაუფიჩდა. თუ თქვენ გადაწყვეტთ მობილური ტელეფონის შეძენას, დიდია ალბათობა, რომ ეს ტელეფონი არ შეიძინოთ და სხვაზე გააკეთოთ არჩევანი. სწორედ ამ შემთხვევაში ვახდენთ ჩვენ დაკვირვებით დასწავლას, ანუ ჩვენთვის ჩვენ მეგობარი არის მოდელი, რომლის მიხედვითაც ჩვენ სწავლობთ ქცევას. თუმცა ალბერტ ბანდურა მიდის უფრო შორს და ბიჰევიორიზმის ცნებას აფართოვებს იმ ხრივ, რომ მისი აზრით იმისთვის რომ დაკვირვებით შევძლოთ ჩვენ დასწავლა, აუცილებელია გამოვიყენოთ კოგნიტური უნარები. თუ უოცონი და სკინერი მარტივად სტიმული რეაქციის ფარგლებში ხსნიდნენ ყველაფერს, აქ შეგოდის შუალედური რგოლი კოგნიტური უნარების სახით, შემეცნებითი უნარების სახით, როგორიც არის აღქმა, მეხსიერება, აზროვნება. თუ ამ ყველა პროცესს ადამიანი არ ჩართავს დაკვირვებით დასწავლის დროს, შესაბამისად ის მოდელისგან ვერ დაისწავლის ქცევას. მაგალითად შეგვიძლია განვიხილოთ კიდევ ერთი შემთხვევა, როდესაც ადამიანი უყურებს სხვას და სწორედ მასზე დაკვირვებით მისი ქცევა დაისაჯა თუ წახალის და ამის შემდეგ გადაწყვიტოს გაიმეოროს თუ არა კონკრეტული ქცევა. მაგალითად, როდესაც მასწავლებელი მოსწავლეებს, რომელიმე კონკრეტულ მოსწავლეს სჯის და აძლევს საყვედურს, სხვა მოსწავლეები ამ მოსწავლის მაგალითზე სწავლობენ, თუ როგორ უნდა მოიხსნენ და როგორ არ უნდა მოიხსნენ და თუ მოსწავლე წახალის და მაშინ გაიმეორებენ მის ქცევას, ხოლო თუ მოსწავლე დაისაჯა, მაშინ პირიქით აღარ გაიმეორებენ მის მსგავს ქცევას. სულ ეს იყო დღეს რაზეც მინდოდა საუბარი. ეს არის გამოყენებული ლიტერატურა. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყურადღებისთვის და დაინტერესებისთვის. თუ რამე კითხვები გაქვთ, შეგვიძლია ვისაუბროთ. ამ შემთხვევაში მე არ მაქვს, მაგრამ უგმეს მადლობა. ძალიან საინტერესო იყო. მოხარული ვარ და კიდე ერთხელ მოვისმენდი. ძალიან საინტერესო მოსასმენი იყო და მიხარია, რომ სტუდენტები ინტერესდებიან ესეთი სერიოზული თემებით. დიდი მადლობა თქვენ ასეთი შეფასებისთვის. მასწავლებლებს არა მხოლოდ სტუდენტთა ინტერესი. მადლობა. ვაინტერესებს ახალგაზრდა თაობა როგორ უყურებს იმას, რაც ხდება დღეს მათ თაობაშიც, უფრო პატარებშიც, უფრო დიდებშიც. სწორედ ჩემ თაობას აგერ უკვე ამდენი ათეული წელია გამოცდილება აქვს სტუდენტებთან და მოსწავლეებთან ურთიერთობის და კი უყურებთ თაობათა ცვლაიწევს ღირებულებათა ცვლასაც, დამოკიდებულებების ცვლასაც, მაგრამ ადამიანის ნატურა მაინც რჩება მეტნაკლებად ასე ვთქვათ სტატიკური და თუმცა ვამბობ, რომ ბევრი რამ რაც ჩემი თაობა მაინც უზნაძეზე გაზრდილი თაობა ვარ, თუმცა დაწყებული პიაჟედან ყველა ასე ვთქვათ თეორეტიკოსის თეორიები გავიარეთ, მაგრამ ყველაზე კარგად რა აღწერილი არის ეთნოფსიქოლოგიაში, ეს აქვს უზნაძეს გადასარევად მოცემული, თვითონაც კავკასიელია და არაჩვეულებრივად აქვს კავკასიელთა ფსიქოლოგია აღწერილი და კონკრეტული მაგალითებიც და მე მიხარია, რომ ეს ასეთი საინტერესო ლექცია მოვისმინე ახალგაზრდებისგან. მადლობა თქვენ. მადლობა თქვენ ასეთი სიტყვებისთვის და თითოეულ თქვენგანს ვუხდი ძალიან დიდ მადლობას. ასეთი შეფასებისთვის კითხულობ თქვენ შეტყობინებებს. კითხვა მაქვს ერთი. დიახ, გისმენთ. რა მაინტერესებს? ანუ აქ რეგისტრაცია რომ გავიარე, რამოდენი საკმაო დიდი თემატიკა იყო ჩამონათვალის და ყველაზე ცალკეა საჭირო რეგისტრაცია. თუ
არა, თუ დარეგისტრირებული ხართ უკვე ერთხელ, მაშინ დღეს მოგივათ ID. დღეს მომივიდა, დიახ, Zoom-ის ლინკი მომივიდა და მე სამწუხაროდ წინაურ ამაზე წინაურ ლექციას ვერ დავესწარი. და ამიტომ მაინტერესებდა, ანუ მე გვიან დავწერეთ Gwerts Education for Freedom ესე უწერიათ Facebook-ზე და დაგაკვალიანებენ, როგორ მოიქცეთ ამ შემთხვევაში. რამინდა შეგეკითხოთ, იცით, ჩემ პროფესიასთან ფსიქოლოგია პირდაპირ კავშირშია. ამიტომ დავინტერესდი და აბსოლუტურად მოვნიშნე, როდესაც დავრეგისტრირდი. თუმცა, რაზეც გული დამწყდა, წინა თუ არ ვწდები, წინა ასე ვთქვათ, შეხვედრა კოგნიტურ ფსიქოლოგიას ეხებოდა, მაგრამ ვერ შევედი და მე ამომიგდო წარწერა, რომ დარეგისტრირდა, უფრო სწორად შევიდა ძალიან ბევრი ადამიანი და ასე ვთქვათ, ჩართვა ვეღარ ხდებოდა. მე შეკითხვა მაქვს, სად შეიძლება ნახო ჩანაწერი იმ შეხვედრის? დიახ, სამწუხაროდ Zoom-ს ლიმიტი აქვს და მხოლოდ პირველი 100 კაცი ასწრებს შემოსვლას. კოგნიტური ფსიქოლოგია, როგორც მე ვიცი, Facebook-ზე არ გაზიარებულა და ამიტომ შეგიძლიათ YouTube-ზე ნახოთ ეს ვიდეო. ეს მაინტერესებდა, Facebook-ზე გაზიარდება, იმიტომ რომ Facebook-ის ფორმატი არ არის ეს, რომ ასე ვთქვათ, გააზიაროს ყველაფერი ის რაც არის, იმიტომ რომ მეც ბევრი რამ ვერ მოვახერხე Facebook-ით და ჩემი YouTube გვერდი მაქვს და იქ ვაზიარებ ხოლმე, მაგრამ აი მისამართ თუ დამიწერთ, ან სადღაც მოგწერთ, რომ სად როგორ ვიპოვოთ რა YouTube-ზე, როგორ მოგძებნოთ, სად ნახოთ ეს? აი ახლა მოგწერთ, ასე ჩაწერთ YouTube-ზე. და შეძლებს, აი მხოლოდ გამონაკლისი მოხდა კოგნიტურ ფსიქოლოგიაზე, რატომღაც ვერ გაზიარდა. ჩატში ჩაწერეთ, ვერ ნახულობ ჩატში. ერთი წუთით ახლა რაღაცა არის. დიახ, მოგწერეთ სახელი, აი თვითონ ორგანიზაციის Education for Freedom. ეს არის, ხო? დიახ, ასე ჩაწერეთ YouTube-ში და ნახავთ იქ კოგნიტური ფსიქოლოგიის ლექციას. კი ბატონო, მადლობა. სალამში და ვიცხოვრობ, რომ მეც რაღაც კითხვაც მოგწყვეტს პირველში, მადლობა. თითქმის ყველას პირველის გარდა ყველას ლაივში დავესწარი და ძალიან მოხარული და მადლობელი ვარ თქვენი დღეს ზოგადად წინა ლექციებისაც და ქალბატონ ანაზე მინდა აღნიშნო, რომ საკმაოდ აქტიური წევრია ხოლმე ჩართულია და მე თვითონ ბევრი რაღაც ვისწავლე ქალბატონი ნანა წიწვაშვილის და თუ ახსენე ხა წინაზე ქალბატონი ნანა იყო ჩართული და მხარია ესე კი, რაცა მე არ ვიცი, ჩემი ხმა ისმის თუ მე არ ვიცი, ჩემი ხმა ისმის თუ არა, მადლობა. შეიძლება პირადათაც ვიცნობთ, მე იმიტომ აღნიშნე, რომ ფსიქოლოგია პირდაპირ კავშირში არის ჩემ პროფესიასთან, იმიტომ რომ 40 წელია განათლების სფეროში ვარ და ჩემ თვალწინ ძალიან ბევრი თაობები, ასე ვთქვათ, წავიდა და მოდის კიდე ახალი თაობები და რა თქმა უნდა ძალიან საინტერესოა. ეს ახალი თაობა როგორ უყურებს ყველაფერი იმას, რაც ჩვენთვის ძალიან ჩვეულებრივია, მაგრამ მათთვის არის ასე ვთქვათ სიახლე და მე ხშირად მითქოს ხოლმე, რომ ძალიან ბევრ ამას სწავლობ ჩემი სტუდენტებისგან და ჩემი მოწაფეებისგან, იმიტომ რომ სულ არაფერი მე უყურებ ისინი რას აძლევენ უპირატესობას, რა მოწონთ და ძალიან მეხმარებიან, თუნდაც დავგეგმო ხოლმე ის შესათავაზებელი თემები, რაც მინდა რომ მათ იცოდნენ ძალიან კარგად. აი ამაში, როდესაც მიზიარებენ საკუთარ ასე ვთქვათ შეხედულებებს, მოლოდინებს, სურვილებს, ემოციებს, მე ესენი მეხმარება, რომ დავგეგმო როგორ გავაგრძელო მათთან კონკრეტულ თემებზე საუბარი, ან რაღაცა საკითხის შესწავლა. და დღეს მართლა ძალიან საკმაოდ კარგია ეს მიმართულება, მეკრო ძალიან ბევრი ადამიანია ისეთი, ასე ვთქვათ, უფროსი თაობიდან, რომელიც ამბობს, რომ მე ყველაფერი ვიცი და როგორ შეიძლება სტუდენტებს სხვადასხვა სფეროს ადამიანებთან, რომ მე ჩემი სტუდენტები და მოსწავლეები ძალიან მეხმარებიან და ბევრ ამას ვსწავლობ ხოლმე მეთქი და ცოტა უკვირთ და ხშირად მითქვია, რომ ძიმე როგს ვერასოდეს ვერ მოვისმენდი ჩემი თაობა მაინც კლასიკაზე დასდილი, მაგრამ ნუ ესეც მათი პროტესტის რაღაცის ამბოფის ნიშანი, ან ვერასდროს ვერ გავიგები რატო აციათ თქვა დახეული ჯინსები და მე როდესაც საუბრობ მე ვიგებ ეს თვით გამოხატვის რა ფორმაა და რატომაც არა, ასეც უნდა იყოს, თუ არ მოусმინეთ იმ ახალგაზრდა თაობას და მათი სურვილები და ემოციები
არ მოვისმინეთ, მაშინ ძალიან ესე ორ მხარეს ვიქნებით იქით ისინი, აქეთ ჩვენ და ვერასოდეს ვერ შეგდება ის კომუნიკაცია ჩვენ რო გვინდა. ამიტომ საჯარო. რა თქმა უნდა, ოპერატორიანდის საცხოვრებელი. ამიტომ დავრეგისტრირდი აი ამ ლექციათა ციკლზე, რომ მაინტერესებდა ეს ახალ დროებაში აი ამ რაღაცებს როგორ უყურებენ, თუნდაც ახალგაზრდები ან სპეციალისტები და ძალიან კმაყოფილი ვარ, რომ ასეთი შესაძლებლობა არის აი ესეთი ონლაინ ლექციების. მადლობა თქვენ ორგანიზატორებს და კამპანიერსაც. შეტყობინებებში ნახე წერა თუ შეგიძლიათ გადმოგვიგზავნოთ მასალებიო და დავწერ ჩემს მეილს და ვისაც გეკითხებათ სურვილი შეგიძლიათ მომწაროთ და გადმოგვიგზავნოთ როგორც პრეზენტაციას ასევე მასალებს. I'm amazing. სამწუხარო ფაქტი და უმნიშვნელო რაც ეხა მე პატარა აღარ ვარ, მაგრამ ჩვენ ბავშვებს როგორც უყურებ, არ შეიძლება ვხსენ, მაგრამ ჩემ გარშემო ესე ხდება, რომ ძალიან დიდი ნაწილი მაშინ ფსიქოლოგებს უნდა მიგუყანოთ თუ რა ვიცი, როგორც თქვა, მაშინ ბევრი ბავშვისთვის ფსიქოლოგი გჭირდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ბავშვია ისეთი, რომ მაღაზიაში რომ შევა და დედას ეტყვის ან მამას ეტყვის, რომ ეს მინდა და ეს უნდა მიყიდო, ან ზოგადად ვამბარ მხოლოდ მაღაზიაში. სამწუხაროა, მაგრამ პატარა თაობებში გვაქვს ესეთი რაღაც და რა ვიცი, იქნებ რომ არის სხვა გამოსავალის გარდა ფსიქოლოგის. ალბათ ის, რომ პატარაობიდანვე ავზარდოთ შვილები ისე და ბავშვები, რომ ესე ბოდიში და ფეხები არ გაფშიკონ, მე ეს დიდა და გაუკეთოთ და რაღაც და რა ვიცი, იქნება და სხვა რაღაცაც იყოს გარდა იმის, რომ ფსიქოლოგს დიახ, ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია მშობლის ფსიქოგანათლებაც, რადგანაც მას თუ ეცოდინება თავიდანვე როგორ აღზარდოს შვილი, პირველივე ჯერზე არ განუმტკიცებს იმ ქცევას, რომ ტირილით მიაღწევინოს სასურველ შედეგს. როგორც აღვნიშნე, მშობლის პოზიცია ყოველთვის უნდა იყოს თანმიმდევრული, მიუხედავად შვილის რეაქციებისა. და სწორედ ასე შეძლებთ ამ შემთხვევაში ამ პრობლემასთან გამკლავებას. და თუ აი უკვე მაღაზიაში იმყოფებით და ძალიან ესე არ გემორჩილებათ შვილი, ეს უკვე იმის პირობა არის, რომ შულს რამდენჯერმე განუმტკიცდეთ და ეს ქცევა შეიძლება მშობლებისგან საერთოდ არ ესწავლა. როგორც აღნიშნეთ, შეიძლება მქონოდა ადგილი დაკვირვებით და სწავლას, სხვის თავისი მეგობრის მაგალითზე ისწავლა ასეთი რამ, რომ ის თუ იტირებს მას მშობელი უსრულებს სასურველ სურვილს და შეიძლება სწორედ მეგობრისგან გადაიყო ასეთი რამ. მაგრამ აი ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა ვიპოვოთ ის განმამტკიცებელი. და თუ ამ განმამტკიცებელს ჩვენ ვიპოვით, მაშინ მარტივად შევძლოთ ამ პრობლემის აღმოფხვრას. მაგრამ როგორც წესი, საკმაოდ რთული არის იმის გაგება, თუ რა განამტკიცებს ხოლმე ჩვენს ქცევას. და ის სწორედ ამაში გვეხმარებიან ჩვენ ფსიქოლოგები. არ თვლით, რომ ბავშვებს ასეთი ქცევა მაქსიმალისტები არიან, პატარები ამ ასაკში და ის რომ მაღაზიაში შევიდა და სხვადასხვა ფერად რაღაცებს შეფუთული რაღაცები დაინახა, ჩვეულებრივი სურვილი არის რომ ასე კონტეს, თუნდაც ცნობის მოყარეობის გამო, რომ იმ ქაღალდების იქით რა არის კიდევ. არ ფიქრობ, რომ ფსიქოლოგი ჭირდება ამ ასაკში ბავშვს. Ну, ეს ჩემი სუბიექტური მოსაზრება. უბრალოდ ამ ასაკში ბავშვები მაქსიმალისტები არიან და უნდათ, იმიტომ რომ მაღაზიაში, სათამაშოების მაღაზიაშიც რომ შეიყვანო და უთხრათ აირჩიე, ძალიან ბევრი რამე მოუნდება, ძალიან ბუნებრივი სურვილია. ერთადერთი რაც შეიძლება იყოს ხოლმე, რომ ნაკლებად საიყვანოთ მაღაზიაში თუ ასეთი სურვილები ეპადება, ვიდრე ცოტა გაიზრდება და ჩამოყალიბდება თავის სურვილებში და რაღაცეებს უფრო უპირატესობას მიანიჭებს და რაღაცა მეორე ხარისხოვანი და უმნიშვნელო გახდება, თორე პატარას თუ შევიყვანთ მთელი მაღაზია რო უყიდოთ, მოუნდება, იმიტომ რომ ამ ასაკში ეს ძალიან ბუნებრივი და ძალიან ნორმალურია. მაქსიმალისტები არიან და ყველაფერი უნდათ. დედიკოც მათია, მამიკოც მათია, ყველაფერი მათია, ყველა სათამაშო და მათ შორის მაღაზიაშიც რო უყურებენ ამას ხედავენ, ესეც მათია და უნდათ, ძალიან ბუნებრივია. ამ შემთხვევაში ჩვენ აი მწვავე რეაქციებს განვიხილავთ, რაც შეიძლება ამ მოვლენას ისტერიკებს. ხო, ეგ კიდე სხვა პრობლემაა, მაგრამ თუ ბავშვი ჩაულებ
ბუნებრივ პირველობს და რაღაცები უნდა, ეს არის ძალიან ბუნებრივი გამოხატულება ემოციების და არაფერი არ ჭირდება ამბავს, გარდა იმისა, რომ სანამ გაიზრდება, ხშირად არ ვატაროთ მაღაზიაში. მოგესალმებით, ძალიან საინტერესო ლექცია არის და პირადად ჩემზე არის, ანუ ჩემი უმცროსი ბავშვის 4 წლის გახდება მალე და ძალიან ძევრი ნივთები უნდა მაღაზიაში, როდესაც შევიყვანთ და ანუ როდესაც მე მივდივარ ბაზრობაზე, იმ პირობით მიშვებს, რომ თუ რამეს მოვუტან, ანუ სათამაშოს და ამავდროულად იმდენი სათამაშოები აქვს, არ კმაყოფილდება იმით, ანუ მე თუ მივდივარ, უნდა მოვუტანო რაღაც სათამაშო და ამით გონია, რომ რაღაცნაირად თვითონ ვაფუჭებ ბავშვს და თუ არ მოვუტან სათამაშოს, ბავშვი არის უკვე დეპრესიაში და განიცდის ძალიან ცუდ იმამდე არის რა, ვერ აანალიზებს, როგორ მე თვითონ მიყვის რატო იქცევა ასე მეთქი და გონია, რომ ზოგჯერ გონია, რომ ფსიქოლოგის რჩევა გჭირდება, რომ ესეთი რაღაცა დავძლიოთ და ქცევა ძალიან ისეთ მდგომარეობამდე მისდის, რომ ანუ ძალიან ცუდ მდგომარეობამდე მისდის ქცევა. ანუ მდგომარეობას რას გულისხმობთ? იცით რა არის, განიცდის, რომ არ მოუტან სათამაშოებს და შემდეგ გადადის თავზე ირტყამს ხელს, რომ რასთვია არ მომიტანე შენ სათამაშო. ანუ ყოველთვის ბევრჯერ იყო ისეთი სიტუაცია, რომ ვერ მოუტანე სათამაშო, ანუ უყიდე ან რამე ელემენტარული კანფეტი უყიდე, შოკოლადი უყიდე და ესე ამით მოვედი და როდესაც მოვედი, ეს აღარ მოუნდა სათამაშო მანქანა, რატო არ მომიტანი, აი ეს უნდა მარტო. ასაკი 4 წლის არ არის, ანუ აგვისტოში გახდება 4 წლის და რაც თვითონ უნდა, ის უნდა გავუტანოთ, ანუ უნდა გაიყვანოს მისი. ანუ ბავშვი ფორმირებული აქვს, ეს ქცევა დასწავლილი აქვს, განმტკიცებული აქვს თქვენს მიერ და ხო, ანუ სავარაუდოდ შეიძლება დაგჭირდეთ თქვენ ქცევით თერაპევტი და ამან არ შეგაშინოთ, ან ფსიქოლოგთან მისვლამ, ან ქცევის თერაპევტთან მისვლამ. ეს თვითონ ფსიქოლოგიურად მეც ისე ვარ, აი ვაი თუ ამას არ ვერ მოვუტანე, ეს მე სახლში როგორ მოიქცევა, მე თვითონ ვარ უკვე იმად გაქცეული, რომ თუ ამე არ მოვუტანე, ესე იგი ბავშვი არ იქნება კარგად და ამასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ შეიძლება ბავშვი სწორედ ამჩნევდეს თქვენს ასეთ ემოციას, რომ თუ თქვენ არ მოუტანეთ ეს სათამაშო, თქვენ თვითონ ღელავთ და სწორედ ეს იყოს მისთვის გამამტკიცებელი რაღაც მხრივ და შეიძლება სწორედ ამიტომ ავლენდეს ამ ქცევას. და ამ შემთხვევაში როგორ შეიძლება რომ მოვიქცე მე თვითონ? ამ შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ რომ აუხსნათ ბავშვს, რომ ყოველ ჯერზე როდესაც გახვალთ ვერ მოუტანთ სათამაშოს, რადგანაც ეს ფაქტობრივად შეუძლებელია, თუმცა შეგიძლიათ ეს დროითი ინტერვალით გაზარდოთ. მაგალითად უთხრათ ჯერ რომ აი მაგალითად ყოველ კვირას გიყიდი სათამაშოს, როდესაც გავალ გარეთ, მაგრამ ყოველდღე ვერ შევძლებ ჩვენ სათამაშოს ყიდვას, რადგანაც სხვა რაღაცაზე გვაქვს გათვლილი ეს ფული. ამ შემთხვევაში შეგიძლიათ ეს დროითი ინტერვალები გაზარდოთ. ჯერ ერთი კვირით დაიწყოთ, შემდეგ ორი კვირით და ნელ-ნელა, ანუ ბავშვსაც ხომ უნდა რეალურად სათამაშო და თვეში ერთხელ ორჯერ. ანუ ძალიან ძევრი რაოდენობის უკვე არა გატეხვა არ უყვარს, ანუ უნდა რომ მოუტანო, მე აღარ ითამაშოს, მორჩა. ანუ ერთხელ შეეხება და მე აღარ უნდა. დიახ, აი ამ შემთხვევაში ეს შემიძლია გირჩიოთ, რომ როგორმე შეეცადოთ ბავშვთან კომუნიკაციისას, რომ გაზარდოთ დროითი ინტერვალები. პირველ რიგში მაგალითად ერთი კვირის განმავლობაში უკიდეთ მხოლოდ ერთ სათამაშოს და ასე გააგრძელებთ. შემდეგ უფრო და უფრო შეამცირებთ ამას და ბავშვიც გადაეჭევა. მადლობა ჩემისთვის. მადლობა თქვენ კითხვისთვის. კარგი, თუმეტი კითხვა არ გაქვთ, მაშინ დაგემშვიდობებით. სასიამოვნო იყო თქვენთან შეხვედრა. კიდევ ერთხელ დიდ მადლობას მიგიხდით ასეთი ინტერესითა და ჩართულობისთვის. კი, მადლობა, მართლა საინტერესო იყო. მადლობა თქვენ. ნახვამდის. ძალიან საინტერესო თემა. ნახვამდის. ნახვამდის. ორმესი მადლობა. მადლობა თქვენ. ნახვამდის.